ჩვენ პირდაპირ ეთერში ვბრუნდები და ჩემთან სტუმრად არის არჩევნებისა და პოლიტიკური ტექნოლოგიების კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი ამორჩეულთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის წევრი კახა კახიშვილი. გამარჯობა კახი. პირველ რიგში როგორ შეაფასებ, როგორ შეფასებას მისცემ მარეგულირებელი კომისიის გუშინდელ სხდომას და რამდენად სამართლიანია ის გადაწყვეტილება, რომელიც უხელ მიიღეს? Პირველ რიგში ეს არ არის მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილება, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც თავიდან ბოლომდე მიღებულია ხელისუფლების მხრიდან და მარეგულირებელმა კომისიამ, როგორც ერთ-ერთმა ბერკეტმა ხელისუფლების ხელში, უბრალოდ გაახმოვანა ის, რაც გაახმოვანა და მე ვთვლი, რომ ეს არის პირდაპირ ფაქტობრივად იმის საწინააღმდეგო, რადგანაც საუბრობდნენ ქალბატონ ჰილარი კლინტონთან შეხვედრის დროს, რომ აპირებენ ძალიან მაღალი ხარისხით დემოკრატიულ არჩევნების ჩატარებას 2012 წელს. პრინციპში მაშინაც, როდესაც ქალბატონ ჰილარი ბრძანდებოდა აქ და ბათუმში საუბრობდა იმაზე, რომ ძალიან დიდი პრობლემაა მედიის თავისუფლების კუთხით, აგერ მეცხრე არხს არ უშვებდნენ ანძაზე და ამის შესახებ არავინ განცხადებას არ აკეთებდა. მე ზუსტად იმ დღესვე ვთქვი, რომ რახან ესე დაიწყო, ფაქტია, რომ არ გაჩერდებოდნენ. ფაქტია, რომ გააღიზიანა ხელისუფლება იმან, რომ შესაძლებელი იყო ჩვეულებრივი ანტენებითაც მეცხრე არხის ყურება და იმის შემდეგ, როდესაც ფაქტობრივად სამარშრუტო ტაქსებში რადიო სიხშირეც კი მოხსნეს, იმიტომ რომ უბრალოდ ვიღაცამ არ მოусმინოს ან რომელიმე ოპოზიციურ, ან დაბალანსებულ რადიოს. ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ ყველა ხერხით აპირებენ, ჩააღჩონ თავისუფალი სიტყვა, რომ მოსახლეობის ზომბირება მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ იმ ორი არხით, რომელიც თავიდან ბოლომდე ატარებს პროპაგანდულ ხასიათს, ინფორმაციაც კი აღარ ქვია იმას, რასაც ის ორი არხი აკეთებს, და იმის გამო, რომ დაბალანსებული ინფორმაცია არ მიიღოს მაყურებელმა არჩევნებთან დაკავშირებით, ეს უბრალოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო მარეგულირებელმა კომისიამ. რომ გაახმოვანა მარეგულირებელმა კომისიამ, რას ნიშნავს გაახმოვა? თვლით, რომ ეს იყო პირდაპირი მითითება? მე ვთვლი, რომ ეს იყო პირდაპირი მითითება. მე ვთვლი, მე სიმართლე რომ გითხრათ, საერთოდ ვიცი ძალიან კარგად სხვადასხვა დაწესებულებებში პროცედურულად როგორ ხდება გადაწყვეტილების მიღება და როდესაც ესე სპონტანურად ხდომა ინიშნება და როდესაც ესე უცბად გადაწყვეტილებას იღებენ, ისე რომ ფაქტობრივად არ ჩანდა განხილვა. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა ვარიანტში მაგ გადაწყვეტილებამდე უნდა მისულიყვნენ. იქ კანონის რომელიმე მუხლის, რომელიმე ქვეპუნქტს მიუთითებდნენ თუ არ მიუთითებდნენ, თავარი იყო, რომ გადაწყვეტილება გამოსულიყო, რომ მაქსიმალურად დროზე შეჩერებულიყო თქვენი მაუწყებლობა. ეს იყო მიზანი. ახლა იმ ქვეყანაში, სადაც სასამართლოზე თვითონ სასამართლოს თავმჯდომარე საუბრობს, რომ ჯერ კიდევ რეფორმაა და ჯერ კიდევ არ არის მიღწეული და უშოთ შედეგს, როგორ შეიძლება ახლა სასამართლოს იმედი ჰქონდეს, რომ იმის რწმენა ჰქონდეს გასაჩივრებით შესაძლებელია და უშოთ იგივე ამ გადაწყვეტილების გაუქმება? ახლა ჩვენ როდესაც საუბრობთ, რომ 13F რაღაც სიხშირე და ეს ყველაფერი მარტივად არის, ჯერ პირველ რიგში ისეთი კანონი მიიღეს, რომელიც ფაქტობრივად შეუძლებელს ხდის, რომ მიიღო ლიცენზია, მით უმეტეს ისეთი ლიცენზია, რომელიც საშუალებას გაძლევს საინფორმაციო გამოშვებები გაუშვა ეთერში, და მეორე მხრივ იძახიან კანონი დაარღვიათ. ეხლა სულ მარტივად გამოვიდნენ, მაშინ ადგნენ და ის ანძის დირექტორის, როგორ გაყიდეს ანძა, ეს კიდე მეორე საკითხია. ფაქტობრივად მაშინ სწავლობდნენ მე ამ საკითხს და ეკონომიკის სამინისტროს ანძას, რომ ყიდი და აუქციონზე რომ გამოიტანა, არ იყო მითითებული, რომ ანძა იყო, მითითებული, რომ მთაწმინდაზე რაღაც მიწა იყიდება თავის შენობა ნაგებობებით. ეს მეორე საკითხია, რისთვის ემზადებოდნენ, ეგ ეს ფაქტი იყო. და მე რა შემდგომში რა ვნახეთ? ვნახეთ ის, რომ ერთის მხრივ გაამარტივეს ყველანაირად რეკლამის კონტროლი, ფარული რეკლამის კონტროლი იმ კანონში. შეუძლებელია დღეს ახლა რომელიმე ტელეკომპანიას მოედავო იმაში, რომ ძალიან ბევრი რეკლამა აქვს. მეორეს მხრივ ვიცით, რომ ბიზნესზე ისეთი ზეწოლა, რომ სხვა არხებზე რეკლამები აღარ გადის, ვერ გადის, იმიტომ რომ ბიზნესმენები თავს იკავებენ ასეთ დაბალანსებულ არხებში რეკლამის მიტანას. და მეორეს მხრივ ხედავთ რას? გამკაცრებულ პირობებს და ფაქტობრივად ამ ლიცენზიამ მოიპოვა უკვე არა როგორც ბიზნეს რაღაც ლიცენზია, ეს არის პოლიტიკური ლიცენზია. გაძლევენ თუ არა, ან გინთებენ თუ არა მწვანე შუქს იმისთვის, რომ შენ დაუშვათ დაიკავო ტელებიზნესი. ჩვენ ახლა ქვეყანაში ყველა ბიზნესი მონოპოლია, მათ შორის ეს ბიზნესიც არის მონოპოლირებული, ოღონც აქ ამეტება ასევე პოლიტიკური სარჩული. რომ ისევ რომ დაუბრუნდეთ მეცხრე არხის თემას, გარდა იმისა, რომ ჩვეულებრივი ანტენით თბილისის მოსახლეობა ვერ დაიჭერს მეცხრე არხს,
ჩვენ გვეშლება ხელი პირდაპირი ჩართვებისას, ვერ გადმოვაგორებთ მასალას, ჩვენ სიგნალს ვერ მივიტანთ დანიშნულებამდე. Არის თუ არა ეს მედიის საქმიანობისთვის ხელი შეშლა? რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვაცხადებ. პირველ რიგში ის, რომ დღეს აპელირებას ახდენენ რომელიღაცა კანონის, რომელიღაცა ქვეპუნქტზე, დავიწყოთ იმიდან, საერთოდ ამის კანონის სამართლიანია თუ არა, იმიტომ რომ კანონი რა არის? ეს არის ნორმათა კრებული, რომელიც არეგულირებს რომელიღაცა კონკრეტული სფეროს საქმიანობას. ეხლა შეუძლია თვალე დაწერონ მაგალითად, რომ საერთოდ ყველა ლიცენზია გაუქმდეს და მხოლოდ პირველ არ ქონდეს, საზოგადოებას არ ქონდეს ლიცენზია, მაგრამ სამართლიანი იქნება თუ არა ეს კანონი? აქაც ამაზე საუბრობ, როდესაც შენ საუბრობ იმაზე, რომ დაუშვათ მეტრულ სიხშირეზე არ შეიძლება, მაგრამ მეორე მხრივ ხელი ხომ უნდა შეუწყო, რომ ის საქმიანობა მაინც განახორციელოს იმ ტელეკომპანია, რომელიც დაშვებულია და რომელზეც თქვენც ვერ ედავებით ამ შემთხვევაში, როგორც მარეგული კომისია. მაგრამ გადაწყვეტილება ხომ იმის კენ არ იყო, რომ მათ აინტერესებდათ რაღაცა კანონის დარღვევის აღმოფხვრა? გადაწყვეტილება იყო ის, რომ პირველი, არ მოხდეს მაუწყებლობა თბილისის მასშტაბით, ჩვეულებრივი ანტენებით, მეორე, ყველანაირად ხელი შეგიშალონ იმაში, რომ ის ხალხი, ვინ სატელიტით გიყურებს, იმათმაც ხარისიანი მასალა ვერ მიიღონ იმის გამო, რომ შემდგომში გადავიდნენ სხვა არხზე, უბრალოდ გადაიღალონ, იმით რომ გაიჭედება, რაღაცა სიგნალებს ვერ მიიღებენ, პრობლემას შექმნიან, რომ არს გაუფუჭონ იმიჯი. გახსოვთ ალბათ ახლა, იმ ხელისუფლებამ ვერ აიტანა იმედი და ამას მოყვა მთელი პრობლემა. სხვათაშორის მე გადაცემამდე მაინტერესებდა ძალიან ოპოზიციის კვოტით წევმა როგორი იქნება, როგორი რეაგირება გამოიწვია, როგორი რეაქცია ჰქონდა მას ამ საკითხის განხილვის დროს, იმიტომ რომ ზუსტად ეს პარტია იყო როგორც იძახიან მსხვერპლი იმედის დახურვის დროს და მათი პოზიცია მაინტერესებდა, იმიტომ რომ თავსდებენ ძალიან ობიექტურ ჟურნალისტებზე და ჟურნალისტიკობაზე, ამიტომაც მაინტერესებს რას ფიქრობენ ისინი და როგორი რეაგირება ექნება ამას. ეს იქნება უბრალოდ ისევ და ისევ კანონზე აპელირება, რომელიც კიდევ ერთხელ ვიძახი, კანონი რომ შესრულდეს, პირველ რიგში კანონი უნდა იყოს სამართლიანი. ის რომ თუ კანონი არ არის სამართლიანი, მისი შესრულება არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ქვეყნის კონსტიტუცია, რომელსაც უნდა შეესაბამებოდეს ყველა დანარჩენი კანონი და არის კიდე საერთაშორისო კონვენციები, რომელსაც მიერთებულია სახელმწიფო. აქედან გამომდინარე, თუ რომელიმე ნორმა ეწინააღმდეგება ქვეყნის კონსტიტუციას ან საერთაშორისო კონვენციას, რატიფიცირებულს, ეს კანონი არ მოქმედებს. ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვაქვს სიტყვის თავისუფლების ნორმა საქართველოს კონსტიტუციაში, როდესაც მთელ მსოფლიოში მასტერის პრინციპი მიღებულია და ჩვენ უბრალოდ კიდევ საუბრობთ რაღაცა ანძასთან დაკავშირებულ ქვეპუნქტზე, რომელიც რომელიღაცა ჩინოვნიკს მხოლოდ იმიტომ მოუვიდა თავში და მხოლოდ იმიტომ მიიღეს ეს კანონი, რომ ბერკეტი ქონოდათ ნებისმიერი ტელევიზიის მიმართ, და ესეთი კიდე მრავალია ბერკეტი, რომელიც არსებობს. სწორედ მას ქერიზე მინდა ვისაუბროთ, მას როცა სამოქალაქო საზოგადოება, არასამთავრობო სექტორი, დიპლომატები, მათ შორის შეერთებული შტატების ელჩი მოითხოვს, რომ საკაბელოებმა ყველა არხი გაუშვას. ამ დროს მეცხრე არხს უთიშავენ სიგნალს. არის თუ არა ეს უკვე ხელისუფლების პასუხი და ხელისუფლების პოზიცია? ეს არის ხელისუფლების პოზიცია ზუსტად მაშინ, როდესაც ქალბატონი ჰილარი კლინტონი აქ ბრძანდებოდა და კიდევ ერთხელ საუბრობდა მედიაში არსებულ პრობლემებზე და აუცილებლად უნდა გამოსწორდეს, რომ იქნება არჩევნებამდე რაღაცა მოიფიქროთო. იქ არწმუნებდნენ, რომ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს არჩევნები ლეგიტიმური იყოს, აგერ კიდე ანძასთან იდგნენ და არ უშვებდნენ თქვენ თანამშრომლებს. ახლა ეს არის პასუხი, რომ ჩვენ ჩავატარებთ ამ არჩევნებს ისე, როგორც ჩვენ გვინდა, ჩვენ მივიღებთ იმ შედეგს, რომელიც ჩვენ გვაინტერესებს, შემდგომში ვიდაოთ მე ლიცენზიებზე და დანარჩენზე. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, ამიტომ არ დაუკავშირე მე ამ გადაწყვეტილებას არანაირი იურიდიული სარჩული, ამიტომ ვერ მივიღე მე ეს გადაწყვეტილება, როგორც უშუალოდ მარეგულირებელი კომისიის გადაწყვეტილება. ეს იყო გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული იქნა ერთ კაბინეტში და შემდგომში როგორც წესი მიტანილი იქნა რომელიმე კონკრეტულ ორგანიზაციაში, ამ შემთხვევაში მარეგულირებელ კომისიაში, რომელმაც უბრალოდ გაახმოვანა ის გადაწყვეტილება, რა გადაწყვეტილებაც მოვიდა ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელობის დაუშვა თავში. აი ეს იყო. ეხლა როდესაც საუბარი იმაზეა, რომ უკვე იმის საშუალებაც კი აღარ არის, რომ მარშრუტკაში რადიოს მოსმენ, მაშინ და თურმე ეს აპელირება იმაზე, რომ სამარშუტო ტაქსების მფლობელებმა გადაწყვიტეს, რომ რეკლამა უნდა ჩემი. მაშინ მოდით ესე გავაკეთოთ, მიიღეთ კანონი, სადაც ანძამაც 6-დან, საღამოს 6-დან ღამის 12 საათამდე რეკლამა გაუშვას. და მორჩა რა, ამით ხომ გვეწოდინებ, ხა კანონის მიღების პრობლემა არ ექნებათ არანაირად, დარწმუნებული ვარ ამაში. და იქნება ის, რომ შემდგომში თუ ვინმე მოახერხებს მაუწყებლობას 6-დან 12-მდე, იტყვიან, რომ თქვენ არ გვეთ კონკრეტულად რომელიღაცა ბიზნესმენის უფლებას, რომელმაც გადაწყვიტა დაუშვათ, რომ ამ შემთხვევაში უფრო მნიშვნელოვანია ბარამბოს კამფეტების რეკლამა, ვიდრე დაბალანსებული ინფორმაციის მიღება. როგორი შეიძლება იყოს, ან როგორი იქნება საერთაშორისო საზოგადოების რეაქცია ამაზე, როგორ ფიქრობთ?
იცით, პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ ჩვენი რეაქცია უნდა იყოს ძალიან მკვეთრი, ძალიან სერიოზული სამოქალაქო საზოგადოების მოსახლეობის და ყოველივე ამის შემდეგ იქნება ის საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდანაც რეაქცია, იმიტომ რომ ჩვენი გასაკეთებელი ჩვენ უნდა გავაკეთოთ. არ უნდა ვიყოთ იმის მოლოდინში, რომ აბა დაველოდოთ რა სიტყვის ახლა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, აბა დაველოდოთ რა სიტყვის ახლა რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაცია. ჩვენ უნდა გქონდეს პირველ რიგში გულებში პროტესტი, რომელიც უნდა იყოს გამოხატული მკაფიოდ და ჩვენ გვაძლევს ამის საშუალება საქართველოს კონსტიტუცია და კანონი მიტინგებისა და მანიფესტაციების შესახებ გარწმუნოთ ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებას, ჩვენ საქართველოს მოსახლეობას, თუ გვექნება ამასთან დაკავშირებით ადეკვატური რეაქცია, მეორე წუთზე გავიგებთ იგივე ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოების მკვეთრ განცხადებას და შემდგომში ნახავთ როგორ შეიძლება სიტუაცია. ჩვენ თუ დაველოდოთ ახლა ბასი როგორ ხასიათზე გაიგვიძებს და როგორ მიაწვდიან მას ინფორმაციას და როგორ მიიღებს ის რეალურად ამას, როგორც რაღაცა ტექნიკურ პრობლემას, როგორც იურიდიულ პრობლემას თუ როგორ პოლიტიკურ პრობლემას, ჩვენ ესე შორს ვერ გავფრინდებით. ჩვენ უნდა გამოვხატოთ ის პოზიცია, რომ ჩვენ გვინდა გავიგოთ ალტერნატიული და უშუალოდ წყაროდან ინფორმაცია. ეს ინფორმაცია იქნება მიკერძოებული თუ მიუკერ, ამას ჩვენ თვითონ მაყურებლები, ჩვენ ხომ არ ვთიშავთ დაუშვოთ რუსთავიორს, იმიტომ რომ მოსახლეობის 80% მიაჩნია, რომ მიკერძოებული ინფორმაცია არ ვთიშავთ. აქედან გამომდინარე, მოგვეცით საშუალება მივიღოთ ასეთივე მიკერძოებული ინფორმაცია და დაბალანსების საშუალება დაგვიტყვეთ ქვეყნის მოსახლეობას. დიდი მადლობა არჩევნებისა და პოლიტიკური ტექნოლოგიების კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი კახა კახიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ რეკლამაზე გავდივარ და რამდენიმე წუთში ვბრუნდებით.